კავკასიური სახლი წლების განმავლობაში ახორციელებს მეტად მნიშვნელოვან პროექტს კულტურის კალენდარი, რომელიც ხორციელდება ევროპული ფონდი ჰორიზონტის ფინანსური დახმარებით. წლების განმავლობაში ამ პროექტის ფარგლებში კავკასიურ სახლში ჩატარდა უამრავი კულტურული ღონისძიება. ეს იქნებოდა მუსიკალური საღამოები, ლიტერატურული საღამოები თუ საიუბილეო თარიღები გამოჩენილი კავკასიელებისა. ასევე ჩვენთან მუშაობს კაფე დნევი, სადაც სხვადასხვა თემის წარმომადგენლები წარმოადგენენ თავიანთ მუსიკალურ კულტურას და ეს ძალიან მნიშვნელოვნად მივაჩნია კულტურული დიალოგის საშუალებით ჩვენთან მოხდეს ჩვენი თანამოქალაქეების სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლებთა კულტურული ინტეგრაცია ჩვენ საზოგადოებაში. გასული წლიდან ჩვენ გამოვაცხადეთ კონკურსი მცირე ბიუჯეტიან გრანტებზე, რითაც გვინდა ხელი შეუწყოთ ახალგაზრდულ ორგანიზაციებს, ასევე არამარტო თბილისში, არამედ რეგიონებში. გასულ წელს უკვე დაფინანსდა ამდაგვარი პროექტები დედოფლის წყაროში, სხვადასხვა რაიონებში. წელსაც გამოცხადებული იყო კონკურსი და საკმაოდ სერიოზული პროექტები არის წარმოდგენილი. დღეს გვაქვს შეხვედრა ამ აპლიკანტებთან, ჩვენს ბენეფიციარებთან, ვინც მეტი ხმა მოაგროვა და გაიმარჯვეს ამ კონკურსში და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ რეგიონებში, ქუთაისში, ფოთში, თბილისში, ასევე წინანდალში და ასე შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები ჩატარდება, რაც ხელს შეუწყობს იმ ორგანიზაციების წახალისებას და მათ აქტივობას ამ მიმართულებით. ჩვენ მეგვაჩნია, რომ ამ მიმართულებით კავკასიური სახლის მუშაობა მეტად მნიშვნელოვანია. ეს წახალისებს ახალგაზრდულ ორგანიზაციებს, არამარტო თბილისში, არამედ რეგიონებშიც და დღევანდელი შეხვედრის მონაწილეებს ჩვენ დიდ წარმატებას უსურვებთ თავიანთ საქმიანობაში. მე ვარ ხათუნა ჩარდაცია, სამოქალაქო განვითარებისა და ადამიანის უფლებათა ცენტრის თავმჯდომარე. მონაწილეობა მივიღე კავკასიური სახლის საგრანტო კონკურსში, სადაც გავიმარჯვე საბედნიეროდ. ჩვენ წარდგენილი ჰქონდა პროექტი იმის შესახებ, რომ აბსურდს ფოთელი მხატვრების ნამუშევრებთა გამოფენა მოვაწყოთ და ასევე გამოფენასთან ერთად იქნება გაყიდვა ნამუშევრების და შემოსული თანხით გსურს დავეხმაროთ 8 წლის ბიჭუნას, რომელიც არის სიმსივნით დაავადებული და ესაჭოვება ოპერაციული მკურნალობა. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო კავკასიურ სახლს თანადგომისათვის და მხარდაჭერისათვის.